მესამე, არასრულწლოვანთა ფსიქოემოციურ მდგომარეობაზე ნეგატიური ხასიათისა და მავნის ზეგავლენის შემცველი შინაარსის გადაცემების ჩართვა სამაუწყებლო სივრცეში. მეოთხე, სახელმწიფო მსუნველობის ქვეშ მყოფი, სიღარიბისა და ცხოვრების არასათანადო დონის პირობებში მცხოვრები ბავშვების უფლებრივი მდგომარეობის სამაუწყებლო სივრცეში არასათანადო გაშუქებას. მეხუთე, მედიაში გაშუქებულ მასალებში არასრულწლოვანთა მონაწილეობისა და გამოხატვის უფლების შეზღუდულ იმპლემენტაციას. საანგარიშო პერიოდში საქმის წარმოების პროცესში გამოიკვეთა, რომ კვლავ გამოწვევად რჩება ბავშვთა სიღარიბე და ცხოვრების არასათანადო პირობები, ბავშვის მიმართ სხვადასხვა ფორმის ძალადობის პრობლემა. სახალხო დამცველის თანამშრომლების ვიზიტები რეგიონებში გვიჩვენებს, რომ ბავშვთა სიღარიბის აღმოფხვრა და მათი მძიმე სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობის გაუმჯობესება სახელმწიფო ზრუნვის პრიორიტეტს უნდა წარმოადგენდეს. ცენტრის საქმის წარმოების სტატისტიკის მიხედვით საყურადღებოა ბავშვთა განათლების უფლების სხვადასხვა სახის დარღვევები, ასევე სახელმწიფო ზრუნვაში მყოფი ბავშვების უფლებრივი მდგომარეობის კუთხით არსებული ხარვეზები. ბავშვის უფლებების ცენტრის შემოწმების შედეგების მიხედვით რეინტეგრირებული ბავშვების მნიშვნელოვანი ნაწილი ცხოვრობს ფარდობითი სიღარიბის პირობებში. ამ ოჯახებში ფიქსირდება არასათანადო სოციალურ-ეკონომიკური გარემო. ბავშვებს არ აქვთ სათანადო საცხოვრებელი და სასწავლო სააღმზრდელო პირობები, საგან მანათლებლო და საყოფაცხოვრებო ნივთები, სრულფასოვანი კვების პროდუქტები, მნიშვნელოვანია საცხოვრისის პრობლემა, სოციალურ სერვისებსა და ქვეპროგრამებზე მისაწვდომობა. ამ ქვეპროგრამის ფარგლებში ასევე გამოიკვეთა რეინტეგრირებული არასრულწლოვნების მშობლების სუსტი უნარჩვევები ბავშვის აღზრდის საკითხებში. გამოწვევებია აგრეთვე ბრალდებული, მჟავრდებული არასრულწლოვნების უფლებების განხორციელების მხრივ არასრულწლოვანთა საჯელ აღსრულების დაწესებულებებში. დაფიქსირდა ბავშვის სკოლამდელი განათლების უფლების დარღვევის არაერთი შემთხვევა, რომელთაც ცენტრი სწავლობს. ფიქსირდება ასევე დედათა და ბავშვთა თავშესაფრით უზრუნველყოფის ქვეპროგრამაში არასრულწლოვანთა უფლებრივი მდგომარეობის განხორციელების კუთხით არსებული გამოწვევები. 23. ქალთა უფლებრივი მდგომარეობა და გენდერული თანასწორობა. საქართველოში ქალთა უფლებრივი მდგომარეობის დაცვა და გენდერული თანასწორობის მიღწევა კვლავ გამოწვევას წარმოადგენს. სახელმწიფოს მიერ გადადგმული პოზიტიური ნაბიჯების მიუხედავად, რიგ სფეროებში არსებული მდგომარეობა განსაკუთრებულ ყურადღებას აჭირვებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია, რომ 2015 წლის 16 დეკემბერს საქართველოს პარლამენტმა მიიღო კანონპროექტი, რომლის მომზადების საფუძველი საქართველოს სახალხო დამცველის მიერ წარდგენილი საკანონმდებლო წინადადება გახდა. ცვლილების მიხედვით 17-დან 18 წლამდე პირთა ქორწინების რეგისტრაციის წესი შეიცვალა იმგვარად, რომ ქორწინებაზე ნებართვის გაცემა მხოლოდ სასამართლოს შეეძლება. გენდერული მეინსტრიმინგის არსებული პრაქტიკისა და გამოწვევების შესწავლის შედეგებმა ცხადყო, რომ აღმასრულებელი ხელისუფლების დონეზე, როგორც სამინისტროებში, ისე სახელმწიფო მინისტრის აპარატებში დასაქმებულთა უმრავლესობა ქალია, თუმცა ხელმძღვანელ პოზიციებზე ისინი ნაკლებად არიან წარმოდგენილნი. მნიშვნელოვანია, რომ იწარმოოს და გაანალიზდეს დასაქმებულთა გენდერული ნიშნით სეგრეგირებული სტატისტიკა ქალთა თანამდებობრივი დაწინაურების ხელშემშლელი ბარიერების გამოსავლენად და აღმოსახვრელად. ამასთან არც ერთ სამინისტროს არ აქვს სტრუქტურული ერთეული გენდერული თანასწორობის საკითხებზე. მხოლოდ სამ სამინისტროშია დამტკიცებული პასუხისმგებელი პირი, ხოლო დანარჩენ უწყებებში საქმიანობას ითავსებს ან საჭიროებისამებრ განისაზღვრება პასუხისმგებელი პირი. საანგარიშო პერიოდში განსაკუთრებული ყურადღება მიიქცია სოფლის განვითარების პროგრამებში გენდერული თანასწორობის საკითხების გათვალისწინების და ზოგადად ქალთა მონაწილეობის საკითხმა. ადგილობრივი მოსახლეობის ინფორმაციით, ქალები სოფლის განვითარების პროგრამის ფარგლებში გამოყოფილი თანხით სასურველი პროექტის დაგეგმისა და განხორციელების არც ერთ ეტაპზე არ მონაწილეობენ. საქართველოში ქალთა უფლებრივი მდგომარეობისა და გენდერული თანასწორობის მიღწევის სფეროში ერთ-ერთ მთავარ გამოწვევად პოლიტიკაში ქალთა თანაბარი მონაწილეობის საკითხი რჩება. საქართველოს სახალხო დამცველმა მხარი დაუჭირა ქალთა მოძრაობის ინიციატივას 50+50, რომელიც გულისხმობს კანდიდატთა სიაში ყოველი მეორე განსხვავებული სქესის წარმომადგენელს სამწუხაროდ საქართველოს პარლამენტის იურიდიულ საკითხთა კომიტეტმა საკომიტეტო განხილვისას მხარი არ დაუჭირა კვოტირებასთან დაკავშირებულ არც ერთ ინიციატივას. მნიშვნელოვანია საქართველოს მიერ გადადგმული ნაბიჯების აღნიშვნა ქალების მშვიდობისა და უსაფრთხოების მიმართულებით, თუმცა ეროვნული სამოქმედო გეგმის მონიტორინგის შედეგებმა ცხადყო, რომ სამოქმედო გეგმა ფაქტობრივად არასახულა იმ მოსახლეობაზე, რომელსაც ამ მიმართულებით განსაკუთრებული საჭიროებები გააჩნია.
ოკუპირებული რეგიონების მიმდებარე სოფლებსა და დევნილთა ჩასახლებებში ცხოვრები ქალები ძალიან ბევრი პრობლემის წინაშე დგანან. თუმცა მათზე მიმართული დამცავი თუ სარეაბილიტაციო ღონისძიებების ნაკლებობა თვალსაჩინოა. აღსანიშნავია ჯანმრთელობის დაცვის სფეროში არსებული გამოწვევებიც. განსაკუთრებული სიმწვავი დგას დევნილი და კონფლიქტის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის ფსიქოლოგიური დახმარების პროგრამების აუცილებლობა. ამასთან მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენს ხელმისაწვდომობა მართვსაჯულებაზე და განსაკუთრებით კი დევნილი და კონფლიქტის შედეგად დაზარალებული ქალებისათვის. SIP იურიდიული დახმარების სამსახურის მიერ გაწეული საქმიანობის მიუხედავად კვლავ დაბალია დევნილი და კონფლიქტის შედეგად დაზარალებული მოსახლეობის ინფორმირების დონე ქვეყანაში, არსებულ სერვისებსა და საკუთარ უფლებებთან დაკავშირებით. მნიშვნელოვან გამოწვევას წარმოადგენდა სპეციფიური აქტივობების სიმწირეც. რიგმა უწყებებმა ეროვნული სამოქმედო გეგმით განსაზღვრული აქტივობების ნაწილი თავიანთ ყოველდღიურ საქმიანობაში ასახეს და აქცენტის ქალები, მშვიდობა და უსაფრთხოება პრინციპი დაიკარგა. საქართველოს სახალხო დამცველის რეკომენდაციის საგანი არაერთხელ გამხდარა ქალთა შრომითი უფლებების გაუმჯობესების საკითხი. აღნიშნულის მიუხედავად, ჯერაც არ განახლებულა ქალთა შრომითი უფლებების მდგომარეობის გაუმჯობესებისაგან მიმართული საკანონმდებლო რეფორმის მეორე ტალღა. კმედითი ნაბიჯები არ გადადგმულა დასაქმების ადგილზე სექსუალური შევიწროების პრევენციის და საკანონმდებლო მოწესრიგებისათვის. არ დაწყებულა შრომის საერთაშორისო ორგანიზაციის 193 დედობის დაცვის შესახებ კონვენციის რატიფიცირების პროცესი. კვლავ პრობლემას წარმოადგენს საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის მინისტრის ბრძანებით განსაზღვრული წესი, რომლის მიხედვითაც ორსულობის მშობიარობის და ბავშვის მოვლის გამო შებულებით სარგებლობისას სახელმწიფო კომპენსაცია მხოლოდ ქალზე გაიცემა. შენიშვნის დასაწყისი. არსებული ინფორმაციით, საქართველოს სახალხო დამცველის რეკომენდაციის შესაბამისად დაწყებულია მუშაობა აღნიშნულ ბრძანებაში ცვლილებებისა და დამატებების განხორციელებისათვის. თუმცა საკითხი ამ დრომდე გადაუჭრელია. შენიშვნის დასასრული. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია კანონმდებლობის დონეზე განისაზღვროს სექსუალური შევიწროების დეფინიცია შესაბამისი სანქციების სისტემით. ამასთან საჯარო თუ კერძო დაწესებულებების მიერ დაინერგოს სექსუალური შევიწროების პრევენციისა და მომხდარ ფაქტებზე რეაგირების შიდა ინსტიტუციური მექანიზმები. გენდერული თანასწორობის მიღწევის პროცესში არსებული გამოწვევების ფონზე განსაკუთრებით მძიმეა მარტოხელა და მრავალშვილიანი დედების სოციალურ-ეკონომიკური მდგომარეობა. მარტოხელა მშობლის სტატუსის განსაზღვრის მიუხედავად კვლავ არ ხორციელდება დაცვისა და დახმარების სპეციალური ღონისძიებები, ხოლო მრავალშვილიანი მშობლის სტატუსი ამ დრომდე არ განსაზღვრულა. ამასთან არანაკლები პრობლემების წინაშე დგანან მრავალშვილიანი მშობლები. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემებით, სტატისტიკური ინფორმაცია საქართველოში მრავალშვილიანი მშობლის რაოდენობის შესახებ არ იწარმოება, რადგან კანონმდებლობით მრავალშვილიანი მშობლის სტატუსი არ არის განსაზღვრული. საზოგადოების ცნობიერების შეცვლისა და სწორი მდგომარეობის დამკვიდრებაში მნიშვნელოვანი შეიძლება ითქვას ერთ-ერთი წამყვანი როლი მედია საშუალებებს და მათ სარედაქციო პოლიტიკას უკავიათ. საქართველოს სახალხო დამცველი მნიშვნელოვნად მიიჩნევს საზოგადოებრივი მაუწყებლის სარედაქციო პოლიტიკაში გენდერული თანასწორობის საკითხების ინტეგრირებას. 2015 წელს საქართველოს სახალხო დამცველმა საქართველოს პარლამენტ საკანონმდებლო წინადადებით მიმართა, რომელიც ითვალისწინებს რეკლამის შესახებ საქართველოს კანონში სექსისტური რეკლამის დეფინიციის განსაზღვრასა და მაუწყებლობის შესახებ საქართველოს კანონში შესაბამისი სანქციების სისტემის შემოღებას. მიუხედავად იმისა, რომ უფლება დამცველი ქალების უფლებრივი მდგომარეობის საკითხი საქართველოში აქტუალობით არ ხასიათდება, საქართველოს სახალხო დამცველის აპარატისთვის ცნობილი გახდა რიგი შემთხვევების შესახებ. შესწავლილ საქმეებში გამოიკვეთა, რომ სამართალ დამცავი უწყების წარმომადგენლებს უჭირთ ქალ უფლება დამცველებზე განხორციელებული მუქარის ფაქტების და რისკების სწორად შეფასება. განსაკუთრებით მნიშვნელოვანია პრობლემის სახელდება, რათა თავიდან ავიცილოთ არსებული ფაქტების დაფარვა თუ სხვა ტიპის შემთხვევებში აღრევის შემთხვევები. სწორედ ამიტომ განსაკუთრებით მნიშვნელოვანია ქალი უფლება დამცველების დაცვის შესახებ გაეროს გენერალური ასამბლეის 2013 წლის რეზოლუციის განხორციელებისთვის კმედითი ნაბიჯების გადადგმა და ეროვნული კანონმდებლობის ასევე შესაბამისი უწყებების მხრიდან რეაგირების პრაქტიკაში ეფექტიანი განხორციელების საკითხის გადახედვა დახვეწა. დაბალია საზოგადოების ცნობიერების დონე და ინფორმირებულობა, როგორც რეპროდუქციულ და სქესობრივ ჯანმრთელობასა და უფლებებზე, ისე ქვეყანაში არსებულ სერვისებსა და პროგრამებზე. სხვადასხვა სერვისებსა და ინფორმაციაზე ხელმისაწვდომობის განსაკუთრებული საჭიროება წარმოჩინდა ეთნიკური უმცირესობით დასახლებულ რეგიონებში.
რადგან სხვა პრობლემებთან ერთად მათი ინფორმირების დაბალ ხარისხს ენობრივი ბარიერების არსებობა განაპირობებს. ამასთან ძალიან ძირია ფორმალური განათლების პროგრამებში რეპროდუქციული ჯანმრთელობის შესახებ ინფორმაციის მიღების შესაძლებლობა. განსაკუთრებით არათანაბარია სერვისებზე ხელმისაწვდომობა სოფლად მცხოვრებ განათლებისა და ინფორმაციის ნაკლებობის მქონე ჯგუფებს შორის. მნიშვნელოვანია, რომ კონტრაცეფციის მოხმარებასთან დაკავშირებულ ინფორმაციას გასცემდეს კომპეტენტური და პროფესიონალი კადრი და ეს სერვისი მოსახლეობას მხოლოდ საერთაშორისო ან ადგილობრივი არასამთავრობო ორგანიზაციების მიერ არ მიეწოდებოდეს. გაეროს დედათა სიკვდილიანობის შეფასების სააგენტოთა შორის ჯგუფის მონაცემებით საქართველო მოიაზრება ეგრეთ წოდებულ ბეჯგუფის ქვეყნებს შორის. წარმოადგენს ქვეყანას, რომელსაც არ აქვს დედათა სიკვდილიანობის შემთხვევების აღრიცხვის სრულყოფილი სისტემა. შენიშვნის დასაწყისი ინფორმაცია ხელმისაწვდომია ვებ გვერდზე http://nc.dc.g/. კატეგორია დახრილი ხაზი, არტიკლ დახრილი ხაზი 2804. ბოლოს ნანახია 2016 წლის 1 მარტს. შენიშვნის დასასრული. შესაბამისად ამხრივ არსებული გამოწვევების გადასაჭრელად დიდი ძალისხმევაა საჭირო. 2015 წელს საქართველოში 29551 აბორტი გაკეთდა. შენიშვნის დასაწყისი. საქართველოს შრომის ჯანმრთელობისა და სოციალური დაცვის სამინისტროს წერილი 06-382-26-2016-2016. შენიშვნის დასასრული. რაც წინა წლებთან შედარებით კლების დინამიკით ხასიათდება. კვლავ პრობლემას წარმოადგენს აბორტის ისეთი ფორმა, როგორიც გენდერული ნიშნის სქესის სელექცია. საქართველოში კვლავ პრობლემას წარმოადგენს ადრეულ ასაკში ქორწინების პრევენცია და შემთხვევების მართვა. სახელმწიფო უწყებების მიერ გატარებული ღონისძიებების მონიტორინგი ცხადყოფს, რომ ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევებზე ეფექტიანი რეაგირება და კანონმდებლობის მოთხოვნების შესრულება კვლავ გამოწვევას წარმოადგენს. ამასთან პრობლემატურია ისიც, რომ ადრეულ ასაკში ქორწინება საზოგადოებისათვის მიღებულ პრაქტიკად ითვლება. 2015 წელს 611 არასრულწლოვანი პირის ქორწინება დარეგისტრირდა. შენიშვნის დასაწყისი. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს წერილები დიეზი 7264-23-09-2015 დიეზ 01-14-67 25-06-2016. შენიშვნის დასასრული. თითქმის სამჯერ მეტია საქართველოს იუსტიციის სამინისტროს მონაცემები. შენიშვნის დასაწყისი. საქართველოს იუსტიციის სამინისტროს წერილები. დიეზი 7264-23-09-2015. დიეზი 01-14-67 25-01-2016. შენიშვნის დასასრული. რომლების ბავშვის რეგისტრაციის მომენტში არასრულწლოვანი მშობლების რაოდენობას შეეხება. საქართველოს სახალხო დამცველის აპარატის მუშაობის შედეგები ცხადყოფს, რომ ადრეულ ასაკში ქორწინების შემთხვევებთან დაკავშირებით ბავშვთა დაცვის მიმართვიანობის რეფერირების პროცედურების დამტკიცების შესახებ 2010 წლის 31 მაისის ბრძანებით გათვალისწინებული საკითხები თითქმის არ სრულდება. უგულებელყოფილია რეფერირების მექანიზმი და პედაგოგები კანონით დაკისრებული მოვალეობის შესრულებაზე უარს ამბობენ. განსაკუთრებით შემაშფოთებელია საბაზო საფეხურის დასრულებამდე სკოლის მიტოვების ფაქტები. საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს მიერ მოწოდებული ინფორმაციის თანახმად, შენიშვნის დასაწყისი, საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროს წერილები MES 7-15-00-97-14-10 25-09-2015 MES 8-16-436-31-01-2016. შენიშვნის დასასრული. 2015 წელს ოჯახის შექმნის მიზეზით სწავლა 13-დან 17 წლამდე 408 მოსწავლემ შეწყვიტა, ხოლო 168 შემთხვევაში სწავლას თავი 18 წელს მიუცელმა პირმა დაანება. მნიშვნელოვანია, რომ ხელი შეეწყოს ბავშვთა დაცვის შესახებ რეფერირების დოკუმენტით განსაზღვრული კოორდინაციის განხორციელებას სოციალური მომსახურების სააგენტოსა და საქართველოს განათლებისა და მეცნიერების სამინისტროსთან, მათ შორის შეტყობინების ვალდებულების შესრულებას.
ასევე მასალებელთა ცნობიერების, ამაღლებას და სამართალ დამცავთა ჩართულობის გააზრდას პრევენციულ და ცნობიერების ამაღლებისაკენ მიმართულ ღონისძიებებში. ძალიან მძიმეა ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრობლემის ირგვლივ არსებული რეალობა. განსაკუთრებულ შეშფოთებას ქალთა მკვლელობების შემთხვევები იწვევს. ძალიან დიდი მნიშვნელობა ენიჭება ქალთა მიმართ ძალადობისა და ოჯახში ძალადობის პრევენციის და ძალადობისგან დაცვის საკითხებში სოციალურ მუშაკთა ჩართვას. რა ჯერ კიდევ არ განხორციელებულა. საქართველოს სახალხო დამცველის რეკომენდაცია მიუთითებს სოციალური მუშაკების გაძლიერებისა და მათი მხარდაჭერის მნიშვნელობაზე, რადგან მათი რაოდენობრივი სიმცირისა და დატვირთვის პირობებში ახალი მიმართულებით ეფექტიანი მუშაობა რთული წარმოსადგენია. გასულ წელთან შედარებით გაიზარდა ოჯახში ძალადობის შემთხვევათა იდენტიფიცირების მაჩვენებელი. საქართველოს შინაგან საქმეთა სამინისტროს მონაცემების თანახმად 2015 წელს გამოცემული შემაკავებელი ორდერების მიხედვით გამოვლინდა 2726 ოჯახში ძალადობის ფაქტი, სადაც მონაწილეობდა 5106 პირი, რაც თავის მხრივ დადებითი ტენდენციაა, თუმცა ამავდროულად ზრდის განმეორებითი შემთხვევების და დამცავი ღონისძიებების განხორციელების მონიტორინგის მიმართულებით არსებულ საჭიროებებს. აღსანიშნავია, რომ საქართველოს სახალხო დამცველის არაერთი რეკომენდაციის მიუხედავად დეტალურად არ გაანალიზებულა სიპ 112-ის გადაუდებელი დახმარების ოპერატიული მართვის ცენტრში შესაძლო ოჯახში ძალადობის კონფლიქტის შესახებ მიღებული შეტყობინებები. კვლავ გამოწვევად რჩება დამცავი ღონისძიებების აღსრულების ეფექტიანი მონიტორინგი. მნიშვნელოვანია, რომ დაინერგოს მონიტორინგის მექანიზმი, რაც საშუალებას მისცემს შესაბამის სტრუქტურებს მეთვალყურეობა გაუწიონ ოჯახებს, სადაც ძალადობის ფაქტი გამოვლინდა და ამასთან შექმნის საინფორმაციო ბაზასაც, რომელიც სამომავლოდ ძალიან მნიშვნელოვან ინფორმაციას მოგვაწვდის პრევენციული ღონისძიებების დასაგეგმად. გარდა ამისა, ოჯახში ძალადობის შემთხვევებზე რეაგირების განმახორციელებელ უფლება მოსილ ორგანოებს შორის პრობლემას წარმოადგენდა კოორდინაცია და ინფორმაციის ურთიერთგაცვლა. საქმეთა შესწავლისას გამოვლინდა ხარვეზები, როგორც სამართალ დამცავი უწყების, ისე სოციალური მომსახურების სააგენტოს მიერ განხორციელებული ღონისძიებების შეფასებისას. საქართველოს მთავარი პროკურატურის მონაცემებით 2015 წელს ქალთა მკვლელობისა და მკვლელობის მცდელობის 28 შემთხვევა გამოვლინდა. შენიშვნის დასაწყისი. საქართველოს მთავარი პროკურატურის წერილი. დიეზი 13 წილადი 11306, 24 წილადი 02 წილადი 2016. შენიშვნის დასასრული. აქედან 16 შემთხვევა ოჯახში ძალადობის პირობებში იქნა ჩადენილი, ხოლო 12 შემთხვევაში დანაშაულის ჩადენის სხვა მოტივი გამოიკვეთა. შემთხვევათა უმრავლესობა ჩადენილია პარტნიორის, ყოფილი პარტნიორის ან პირის მიერ, რომელსაც უარი ეთქვა პარტნიორულ ურთიერთობაზე. საქართველოს სახალხო დამცველი უერთდება ქალთა მიმართ ძალადობის, ძალადობის მიზეზებისა და შედეგების შესახებ გაერო სპეციალური მომხსენებლის მოწოდებას. მიხედვითაც ყველა სახელმწიფომ მიზან მიმართულად უნდა იმუშაოს გენდერული ნიშნით მოტივირებული ქალთა მკვლელობების პრევენციაზე. შექმნან გენდერული ნიშნით ქალთა მკვლელობებზე ზედამხედველობის სისტემა. ყოველი წლის 25 ნოემბერს კი წარმოადგინონ შემთხვევათა დეტალური ანალიზი. ქალთა მკვლელობებთან ერთად განსაკუთრებული ყურადღების მიქცევა საჭიროებს ქალთა თვითმკვლელობის ის შემთხვევები, რომელთა შესაძლო მიზეზის გავრცელებული ინფორმაციის თანახმად სისტემატური ხასიათის ოჯახში ძალადობა გახდა. აღსანიშნავია, რომ ნარკომოხმარებელი ქალებისთვის ორმაგ ბარიერს წარმოადგენს მკურნალობის ან ზიანის შემცირების პროგრამებზე ხელმისაწვდომობა. ამას ემატება მთელი რიგი სისტემური, სოციალური, კულტურული თუ სხვა ტიპის ბარიერები. პრობლემას წარმოადგენს ნარკომოხმარებელი ქალების ზუსტი სტატისტიკური მონაცემების არსებობა, რაც თავის მხრივ დაკავშირებულია საზოგადოებრივ სტიგმასთან. ამასთან პრობლემას წარმოადგენს ოჯახში ძალადობის მსხვერპლთა თავშესაფარში ნარკომოხმარებელი ქალების განთავსება, რადგან თავშესაფარი ვერ უზრუნველყოფს მათ საჭიროებებზე მორგებული სერვისების მიწოდებას. აღნიშნული გამოწვევების ფონზე საგულისხმოა, რომ ნარკომანიის წინააღმდეგ ბრძოლის სახელმწიფო სტრატეგია არ ითვალისწინებს გენდერულ ასპექტებს და არსებული პროგრამები არ პასუხობს ქალთა საჭიროებებს. ადამიანით ვაჭრობის, ტრაფიკინგის, მსხვერპლთა მომსახურების დაწესებულებების თავშესაფარი მონიტორინგის შედეგად გამოვლინდა, რომ თავშესაფრებში არსებული მდგომარეობა კეთილსაიმედოა, თუმცა გამოიკვეთა რიგი პრობლემური საკითხებიც, რომელთა მოგვარებაც მნიშვნელოვნად გააუმჯობესებს სერვისის მიწოდების ხარისხს. კერძოდ, დაწესებულებას არ აქვს სტანდარტები, რომელთა მიხედვითაც უნდა იყოს მოწყობილი საცხოვრებელი და განსაზღვრული მომსახურების გაწევის წესები. გარდა ამისა, მოუგვარებელი დარჩა პრობლემა გადამდები ინფექციური დაავადებების მქონე პირებისათვის სერვისის მიწოდების შეფერხებასთან დაკავშირებით.
2012 და 2013 წლების 7 მაისს ჰომოფობიისა და ტრანსფობიის წინააღმდეგ ბრძოლის საერთაშორისო დღეს კონსტიტუციური უფლების რეალიზაციის სურვილით შეკრებილი ადამიანების მიმართ განხორციელდა სიძულვილით მოტივირებული ძალადობრივი ქმედებები. 2014 წლის 17 მაისი არ აღნიშნეს LGBT თემის წარმომადგენლებმა და უფლებადამცველებმა, რადგან გასული წლების გამოცდილებით მიიჩნევდნენ, რომ სახელმწიფო ვერ უზრუნველყოფდა მათ უსაფრთხოებას. მისასალმებელია 2015 წლის 17 მაისის ჰომოფობიასა და ტრანსფობიასთან ბრძოლის საერთაშორისო დღის მშვიდობიან გარემოში აღნიშნა. კვლავ გამოწვევას წარმოადგენს სამოქალაქო აქტებში ტრანსგენდერი ადამიანებისთვის სქესის ჩანაწერის ცვლილების შესაძლებლობა, რაც თავის მხრივ ხელშემშლელი ფაქტორია განათლების მიღების, დასაქმებისა თუ სხვა პროცესებში. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებები. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები დღევანდელ რეალობაში კვლავ აწყდებიან დაბრკოლებებს საზოგადოებრივ ცხოვრებაში, სრულუფლებიან წევრად მონაწილეობის პროცესში და მათი უფლებები კვლავ ირღვევა, რაც განპირობებულია მათ მიმართ შესაბამისი სახელმწიფო პოლიტიკის არარსებობით. ვარაჯანსაღი დამოკიდებულებითა და შეშემო პირთა შესახებ საზოგადოებრივი ცნობიერების ნაკლებობით. საანგარიშო პერიოდში ძირითად გამოწვევად კვლავ რჩებოდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების შესახებ გაეროს 2006 წლის 13 დეკემბრის კონვენციის იმპლემენტაცია. შეფერხებულია როგორც აღნიშნულ დოკუმენტთან კანონმდებლობის ჰარმონიზაციის, ისე მისი დებულებების პრაქტიკაში სათანადო დანერგვის პროცესი. პარლამენტში ჯერ კიდევ არ მომხდარა კონვენციის ფაკულტატური ოქმის რატიფიცირება, რომელიც უფლებად დარღვევის ფაქტებზე შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირებს გაეროს შესაბამისი კომიტეტისთვის მიმართვის შესაძლებლობას მისცემს. მიუხედავად იმისა, რომ კონვენციის იმპლემენტაციის ორგანოდ განისაზღვრა პრემიერ-მინისტრთან არსებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა საკითხებზე მომუშავე საკოორდინაციო საბჭო, სახელმწიფომ ვერ შექმნა ქმედითი და ეფექტური მექანიზმი, რომელიც კონვენციის 33 მუხლის შესაბამისად უზრუნველყოფდა მის პრაქტიკაში განხორციელებასთან დაკავშირებული საკითხების კოორდინაციას. 2015 წლის იანვრიდან საქართველოს სახალხო დამცველის აპარატმა, როგორც კონვენციის პოპულარიზაციის, დაცვისა და იმპლემენტაციის მონიტორინგის ორგანომ, დაიწყო მექანიზმის ფორმირება, რომელიც მოიცავს შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა უფლებების დეპარტამენტს, საკონსულტაციო საბჭოს და მონიტორინგის ჯგუფს. მექანიზმის საქმიანობაში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჩართულობის უზრუნველსაყოფად საკონსულტაციო საბჭოს შემადგენლობაში შედიან შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირები და მათი ორგანიზაციების წარმომადგენლები. საბჭომ უკვე გამართა რამდენიმე სამუშაო შეხვედრა. შემუშავდა 2016-2017 წლების სამოქმედო გეგმა. წინ გადაგმულ ნაბიჯად უნდა შეფასდეს კანონმდებლობაში განხორციელებული ცვლილებები, რომლებიც მიზნად ისახავს ქმედუნარიანობის ინსტიტუტის რეფორმირებას. თუმცა უნდა აღინიშნოს, რომ საკანონმდებლო ცვლილებების მომზადების პროცესში არ მოხდა ცალკეული გარემოებების სათანადოდ განჭრეტა და გათვალისწინება. აღნიშნული ძირითადად უკავშირდება პირის ფსიქიკური ჯანმრთელობის მდგომარეობის გაუარესების დროს მის მიერ გარკვეული გადაწყვეტილების, მაგალითად ჰოსპიტალიზაციის, კურნალობის, ფინანსური ტრანზაქციების მიღების შესაძლებლობის არქონისა და მისგან მომდინარე საფრთხეების მოწესრიგების საკითხს. პასუხისმგებელ უწყებებს სათანადოდ არ შეუსრულებიათ საქართველოს მთავრობის მიერ დამტკიცებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა თანაბარი შესაძლებლობების უზრუნველყოფის 2014-2016 წლების სამთავრობო სამოქმედო გეგმითა შენიშვნის დასაწყისი. იხილეთ http://government.g/files/. 381 ქვედა ტირე 40157 ქვედა ტირე 501181 ქვედა ტირე 7620001 წერტილი PDF შენიშვნის დასასრული. და საქართველოს ადამიანის უფლებათა დაცვის სამთავრობო სამოქმედო გეგმით 2014-2015 წლებისათვის. შენიშვნის დასაწყისი. იხილეთ http://government.g/files/. 382 ქვედა ტირე 43290 ქვედა ტირე 797918 ქვედა ტირე 4452C92C072C14 წერტილი PDF შენიშვნის დასასრული. ნაგისრი ვალდებულებები. შესაბამისი უწყებების მხრიდან ამ დრომდე არ ტარდება სათანადო ღონისძიებები შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური ინფრასტრუქტურის
ობიექტებზე სატრანსპორტო საშუალებები, საგანმანათლებლო და სამედიცინო დაწესებულებები, ბანკები და სხვა. მისაწვდომობისა და ფიზიკური გარემოს უზრუნველსაყოფად. სახალხო დამცველმა მისაწვდომობასთან დაკავშირებული რამდენიმე საქმე შეისწავლა და რეკომენდაციით მიმართა პასუხისმგებელ სახელმწიფო უწყებებს. 2015 წელს სამწუხარო პრაქტიკას წარმოადგენდა სპორტულ, კულტურულ და გასართობ ღონისძიებებში შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა განსაკუთრებული საჭიროებების უგულებელ ყოფა. მათ შორის იყო სპორტის სასახლეში პაატა ბურჯულაძის საიუბილეო საღამოსა და ევროპის ოლიმპიურ ახალგაზრდულ ფესტივალ თბილისი 2015-ის გახსნის ცერემონიაზე დასწრების მსურველ ეთლით მოსარგებლე ადამიანებისათვის შექმნილი დაბრკოლებები. ინფორმაციაზე თანაბარი წნომის უფლების რეალიზებასთან მიმართებით უნდა აღინიშნოს, რომ კვლავ პრობლემურია შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთათვის სამაუწყებლო კომპანიების მხრიდან საინფორმაციო, გასართობი და სხვა სახის სატელევიზიო პროგრამების, ფილმების, მათთვის მისაწვდომი ფორმით მიწოდების საკითხი. სახელმწიფოს წინაშე არსებულ ერთ-ერთ უმნიშვნელოვანეს გამოწვევად რჩება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური დაცვა, სათანადო საცხოვრებლის უფლების რეალიზება და დასაქმება. პრობლემა განსაკუთრებული სიმწვავით დგას ბავშვების ასაკიდან სახელმწიფო ზრუნვის ქვეშ მყოფი პირებისთვის, რომლებიც სრულწოვანების ასაკის მიღწევის შემდეგ დამოუკიდებელი ცხოვრებისათვის სრულიად მოუმზადებელნი ტოვებენ სახელმწიფო ინსტიტუციებს და უმეტესად საცხოვრებლის გარეშე რჩებიან. მნიშვნელოვანია ამ პირთა შრომის უფლების რეალიზების კუთხით არსებული გამოწვევები. სახელმწიფოს კვლავაც არ აქვს შემუშავებული შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანთა დასაქმების პოლიტიკა, შესაბამისი საკანონმდებლო ჩარჩო და პროგრამები, რაც ხელს უშლის მათ დამოუკიდებელ ცხოვრებასა და საზოგადოებაში ინკლუზიას. აღნიშნულს ადასტურებს ის ფაქტიც, რომ საჯარო სექტორში დასაქმებულ 53.109 ადამიანიდან მხოლოდ 112 არის შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირი. შენიშნის დასაწყისი. საჯარო სამსახურის ბიუროს 2015 წლის ანგარიში გვერდი 22 ხელმისაწვდომია http://csb.gov.g/app-loats/2015/geo/web/pdf. შენიშნის დასასრული. ხარვეზებით ხორციელდება ინკლუზიური საგანმანათლებლო პროცესი. შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვების მნიშვნელოვანი ნაწილი განსაკუთრებით რეგიონებში არ არის ჩართული აღნიშნულ პროცესში. ამასთან გამოწვევაა სწავლების ხარისხი და უწყვეტობა. პრობლემას წარმოადგენს სპეციალური პედაგოგების რაოდენობა და კვალიფიკაცია, სასწავლო დაწესებულებებისა და სასწავლო მასალის მისაწვდომობა. კვლავ პრობლემად რჩება შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა ჯანმრთელობის უფლების სრულფასოვანი რეალიზება. ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამის მოქმედების მიუხედავად, არ ხდება ამ პირთა განსაკუთრებული საჭიროებების გათვალისწინება. მწვავეა შეშემო პირთა მედიკამენტებით უზრუნველყოფის საკითხიც. მოქალაქეთა ნაწილს ბარიერები ექმნება შესაძლებლობის შეზღუდვის სტატუსის განსაზღვრის დროს. ხშირად საკამათო ხდება აღნიშნული პროცედურისთვის ფინანსური ანაზღაურება. მართალია, ჯანმრთელობის დაცვის სახელმწიფო პროგრამაში არსებობს დათმა იმის თაობაზე, რომ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე პირთა სოციალური ექსპერტიზისათვის, კერძოდ შშმპ-ს სტატუსის მისანიჭებლად საჭირო გამოკვლევები, გარდა მაღალტექნოლოგიური გამოკვლევებისა, ფინანსდება სახელმწიფოს მიერ, თუმცა სადავო თემაა სამედიცინო დაწესებულებაში ექსპერტიზის გავლის დროს გადასახდელი თანხის ანაზღაურება. საანგარიშო პერიოდში არაერთგზის ჰქონდა ადგილი შშმ პირთა მიმართ სტიგმისა და შეურაცხყოფელი დამოკიდებულების, სიძულვილის ენის შემცველი განცხადებების გამოვლენას. სახალხო დამცველი საჯარო განცხადებით გამოეხმაურა სწრაფი კვების დაწესებულების KFC-ს მიერ გამოქვეყნებულ სარეკლამო ხასიათის ფოტოს, რომელიც შეიცავდა სტიგმასა და შეურაცხყოფელ დამოკიდებულებას ფსიქიკური შეზღუდვის მქონე პირების მიმართ. შემაშფოთებელი ტენდენცია დაფიქსირდა საზოგადოების ცნობილი სახეების, მათ შორის პოლიტიკოსების მხრიდან სიძულვილის ენის გამოვლენასთან დაკავშირებით. სახალხო დამცველმა მოუწოდა ყველა პირს, განსაკუთრებით მაღალი საჯარო თანამდებობის პირებს, თავი შეიკავონ შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ადამიანების მიმართ სტიგმისა და დისკრიმინაციის შემცველი დამოკიდებულების გამომხატველი განცხადებებისაგან. უფრო მეტიც, ყოველმხრივ უზრუნველყოფილ მათი უფლებების თანაბარი დაცვა და საქმიანობის გააქტიურება საზოგადოების ცნობიერების ამაღლების მიმართულებით. კვლავ პრობლემას წარმოადგენდა შეზღუდული შესაძლებლობის მქონე ბავშვებისთვის აუცილებელი სერვისებით უზრუნველყოფის საკითხი. აღნიშნულის გამომწვევ ერთ-ერთ მიზეზად უნდა განვიხილოთ ის ფაქტი, რომ სხვადასხვა სახის მომსახურების დაგეგმვა წლების მანძილზე ხდება საჭიროებების კვლევაზე დაფუძნებული მიდგომის გარეშე.
შედეგად, პირთა გარკვეული წრისთვის მისაძლომი არ არის სოციალური რეაბილიტაციისა და ბავშვზე ზრუნვის სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ამა თუ იმ ქვეპროგრამის სარგებლობის უფლება. აუცილებელია შეიცვალოს მსგავსი პრაქტიკა, რათა შესაბამისი საჭიროების მქონე ყველა ბავშვი ჩართული იყოს პროგრამაში და არსებული მოთხოვნა სრულად დაიფაროს. გარდა ზემოთ აღნიშნულისა, სერიოზულ პრობლემას წარმოადგენს ინფორმაციის არქონა არსებული პროგრამებისა და სერვისების შესახებ, განსაკუთრებით რეგიონებში მცხოვრები პირებისთვის. ბევრი მათგანი არ ფლობს ინფორმაციას სახელმწიფო პროგრამის ფარგლებში ამა თუ იმ სერვისის მისაღებად, მათ შორის დამხმარე საშუალებების, წარსადგენი დოკუმენტაციისა და სხვა პროცედურების თაობაზე. შენიშვნის დასაწყისი. საქმე ნომერი 29, 93 წილადი 15. შენიშვნის დასასრული.